Prezidentis institutis ignorireba tu kveqnistvis martlats mnishnolovani vizitebi. Georgi Margolashvilis mier 28 oktobers moqrouli usheshroebis sabchos xtomis gamartva kulav kitqvis nishnis kvesh dgas. Pirveli nabichi tavat prezidentma gadadga da Belgiashi dagakmeli viziti gaaukma. Akhla saintereso mibadzaven tu ara mas ministrebi. Usheshroebis sabchos mtivanma uke shiakhsena mtavrobas rom abkhazetis mosaludnel aneksiaze mnishnolovani sakitqi kveqnistvis ar arsebobs. Kidev erti saintereso detali sakartvelodan gagzanulma tserulma რომელშიც წერია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი უქმდება, კიდევ ერთი სკანდალი გამოიწვია. გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს თემაზე პირდაპირ ეთერში. გიორგი, უფრო კონკრეტულად რა წერია ამ წერილში? ცოტა ხნის წინ სამი არასამთავრობო ორგანიზაცია ეროვნული უშიშროების საბჭოს მორიგის ხდომის ჩატარების თაობაზე მიმდინარე დისკუსიას გამოეხმაურა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ხელისუფლებას მოუწოდებენ, რომ მათ პატივის წინ სახელმწიფო ინსტიტუტებს იმოქმედონ კანონის მოთხოვნებისა და ქვეყნის ინტერესების შესაბამისად. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინსტიტუტები საქმიანობა ფერხდება მთავრობისა და პრეზიდენტის შეუთანხმებელი მუშაობის გამო. ეს არის ის ნოტა, რომლითაც საქართველოს საელჩომ ბელგიის სამეფოს საგარეო საქმეთა სამინისტროს საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტის გაუქმება აცნობა. მიზეზად კი უშიშროების საბჭოს ხდომა დასახელდა, რომელიც გიორგი მარგოლაშვილმა რუსეთის მიერ ოკუპირებულ აფხაზეთის რეგიონთან მოკავშირეობის და ინტეგრაციის ხელშეკრულების ინიციირებასთან დაკავშირებული საფრთხეების გამო დანიშნა. ის გვაცნობა ჩვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ საელჩომ შესაბამისი ნოტა გაუგზავნა ბელგიის მხარეს. ჩათვალა, რომ პრეზიდენტმა რომ უნდა მოიწვიოს უშიშროების საბჭოს ხდომა და ყოველ ეს იყო და ეს, რომლის შესახებაც კომუნიკაცია ოფიციალური არხებით ჩვენი საელჩოს მეშვეობით იქნა მიწოდებული ბელგიური მხარისთვის. მის მაგივრად თქვენთვის ცნობილია, რომ პარლამენტის თავმჯდომარე მიემგზავრა. ამ გადაწყვეტილებით პრეზიდენტმა მკაფიოდ დააფიქსირა, რომ ახლა საბჭოს ხდომა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე საზღვარგარეთ ვიზიტი. და ამით მთავრობის იმ წევრებსაც უპასუხა, ვინც უშიშროების საბჭოს ხდომაზე დასწრებას მნიშვნელოვნად არ მიიჩნევს. ყველა მუდმივი წევრი და ასევე მოწვეულ სტუმარს ოფიციალურად მას მასშტაბში, რაც საქართველოს პრეზიდენტმა დაანონსა და მოიწვია ეროვნული უშიშროების საბჭო, ჩემს მიერ გაეგზავნა ოფიციალური წერილები მითითებით დროის, საათის და ადგილის საჩატარდება საბჭოს ხდომა. ეროვნული უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრები, ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანთან ერთად ძალოვანი ბლოკების მინისტრები, პრემიერი, საგარეო საქმეთა და ფინანსთა მინისტრები არიან. 28 ოქტომბერს ჩანიშნულ სხდომაზე მოწვევა სამი საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარემ, გენერალური შტაბის უფროსმა ვახტანგ კაპანაძემ და ასევე სახელმწიფო მინისტრებმა ალექსი პეტრიაშვილმა და პაატა ზაქარიაშვილმაც მიიღეს. კრობ ჯობია, რომ ერთ თარიღზე შევთანხმდეთ ყველა და გამართოს შეძლების დაგვარად, შედეგზე ორიენტირებულად, რაღაცა წარმატებულად და მართლა რეალური დიალოგი. მიწვეული თუ არ, თუ დაპატრიჟებული ვარ, სადმე? ალბათ მიგვალ. მოწვეულთაგან თანხმობა ჯერ მხოლოდ თედო ჯაფარიძემ განაცხადა. პარლამენტის თავმჯდომარე ბელგიაში პრეზიდენტის ნაცვლად მიემგზავრება. უცნობია დანარჩენი მუდმივი მოქმედი და მოწვეული წევრების პასუხი. ოფიციალური უარი კი უკვე განაცხადეს ნოდარ ხადურმა და ირაკლი ალასანიამ. ესტონეთში ვიზიტის გამო სხდომას ვერც ვახტანგ კაპანაძე დაესწრება. თავდაცვის სამინისტროს პოზიცია სხდომაზე ალასანიას მოადგილე დააფიქსირებს. დანარჩენები კი გადაწყვეტილებას პრემიერთან კონსულტაციის შემდეგ მიიღებენ. ეს შეთანხმება დრო მუდმივ მოქმედ წევრებს შორის და ისევ მომიწევენ იმ ახალ დროზე და ვიქნები თბილისში პრემიერ მინისტრთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა, მივიღებ გადაწყვეტილებას. არა, უშიშროების საბჭოს წევრი, ანუ მუდმივი მოქმედი, შესაბამისად ჩემთვის არ არის ზუსტად დეტალები ცნობილი, რა ფორმით როგორ ხდება ეს რიგი, თუმცა ეს არის პრემიერის გადაწყვეტი, კიდე გაუმჯერა თუ რა ფორმით იქნება ჩატარებული უშიშროების საბჭო. მთავრობის ადმინისტრაციაში ჯერ არიციან მისცემს თუ არა პრემიერი მთავრობის წევრებს პრეზიდენტის მიერ მოწვეული უშიშროების საბჭოს ხდომაზე დასწრების ნებას. ან დაესწრება თუ არა მას თავად ღარიბაშვილი. საზღვა რომელიღაცა ერთი მინისტრის პოზიცია იყოს გამართლებული, მე არ ლაპარაკო ყველაზე, მაგრამ როდესაც მასობრივად ხდება, ეს გავს საბოტაჟს და ეს გავს ობსტრუქციას. მიბაძავენ თუ არა მინისტრები პრეზიდენტს და გადადებენ თუ არა ვიზიტებს, რამდენიმე დღეში გაერკვევა. უშიშროების საბჭოს გაფართოებულ სხდომამდე სულ რაღაც 4 დღე რჩება. როგორც თავად ხედავთ, სახელისუფლებო ინსტიტუტები ამდრომდე ვერ ახერხებენ კომუნიკაციას ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ანექსია. გიორგი მანჯავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა გიორგი.